გამარჯობა, მე ვარ სანდრო პატარიძე და დღეს მინდა გაჩვენოთ თუ როგორ უნდა გაასწოროთ YouTube-ი ოპერაში. დღეს დილით გადავწყვიტე შემომეწმებია ჩემს მიერ ხელმოწერილი არხები YouTube-ზე, თუმცა ყველა არც ერთი ვიდეო არ მუშაობდა. აგდებდა რაღაც უაზრო შენიშვნას, რომ მე ვითომ ძველი ფლეში მაქვს დაყენებული და რომელიც უნდა გავაახლო. მაგრამ ამდენჯერ რაც არ უნდა გაახლოთ, იმდენჯერ ამოგიდებთ იგივე შენიშვნას. ამიტომ საჭირო გახდა სხვა ხერხი. გადავწყვიტე შევსულიყავი Google-ში და დამეძებნა რაიმე საშუალება ამის გასასწორებლად და საბედნიეროდ ვიპოვე კიდეც. ვინმე Snap 100-მა შექმნა სკრიპტი, რომელიც ასწორებს ამ შეცდომას. სკრიპტის მისამართს მე აღწერაში მიუთითებ, ხოლო მის დაყენების ინსტრუქციას აქვე გაჩვენებთ. პირველ რიგში შევქმნათ საქაღალდე ნებისმიერ ადგილას, სადაც თქვენ გაგიხარდებათ. New folder და დავარქვათ სახელი, აი ვთქვათ JS, ხო? მიუბრუნდეთ ოპერას, შევიდეთ პარამეტრებში, settings, preferences, advanced content, JavaScript options და მიუთითოთ ფოლდერი. აი ფოლდერი, ოკეი, ოკეი და ოკეი. შემდეგ რიგში უნდა განვოწეროთ და ჩავაგდოთ ზემოთ ხსენებულ ფოლდერში ეს სკრიპტი. განმოსაწერად შევიდეთ ისევ ოპერას ლოგოს დავაწვეთ, page და save as. და save. ახლა განვაახლოთ გვერდ და შევამოწმოთ თუ ქონდა რამე შედეგი სკრიპტს. ყველა ბედნიერია. ვიდეო უკრავს. მადლობა ყურადღებისთვის და კარგად ბრძანდებოდეთ.